გამომცემლობა ინტელექტი წარმოგიდგენთ გრიფირებულ სახელმძღვანელოებს მათემატიკაში. მოგესალმებით, ჯავახიშვილის უნივერსიტეტის სრული პროფესორი, მათემატიკოსი თეიმურაზ ვეფხვაძე. თქვენ კარგად იცნობთ ჩვენ მათემატიკის სახელმძღვანელოებს. შარშან, ბევრმა სკოლამ არჩევანი ჩვენს პირველი მეექვსე კლასის სახელმძღვანელოებს შეაჩერა. წელს გთავაზობთ ახალ მეშვიდე მეთორმეტე კლასის სახელმძღვანელოებს. იმედი გვაქვს, არჩევანს კვლავ ჩვენ სახელმძღვანელოებზე შეაჩერეთ. რადგან პირველი და მეთორმეტე კლასამდე მხოლოდ ჩვენ ჯგუფს აქვს სახელმძღვანელოების სრული კომპლექტი. ავტორები: გურამ გოგიშვილი, თეიმურაზ ვეფხვაძე, ია მებონია, ლამარა ქურჩიშვილი.